გამარჯობათ, მოგესალმებათ ახალი არხი დავით გამერი. ახლა ხან შევქმენი არხი. და მე მინდა შემოგთავაზოთ ახლა რაღაც თამაშებს გადავიღებ და ახლა ახლა ამ ვიდეოს რომ დავდებ, რომელი თამაშიც თქვენ მოგინდება, დამიწერეთ და გადავიღებ. გადავიღებ რომ მაგალითად American Truck Simulator, Safe Forest, X-Force, Minecraft, თუ გინდათ San Andreas-ს გადავიღებ და GTA 5-საც. მე დავითი ვარ და ახალი არხი მაქვს შექმნილი. და გთხოვთ რომ დაასაბსკრაიბოთ და დაასაბსკრაიბოთ და ავიდეთ თანდათან subscriber-ზე. ბევრ subscriber-ი გვინდა. და ხალხი, თქვენ ხალხო, თქვენი მხოვნით მე გადავიღებ, ანუ რა თამაშაც მთხოვთ. და როგორც თქვენ თხოვთ, აი მაგ თამაშს გადავიღებ. მაგალითად დაგჭირდათ X2, თუ მომდღოთ X2 online ითამაშეო, მე სტეამიდან გამოვიწერ მაგ დისკს და ვითამაშებ online-საც. GTA 5 იქნება offline-ი, ჯერ არ მაქვს ჩაწერილი და მაგიტო. და მე მეგობრებო, ანუ ჯერ ხალხი არ მყავს, მაგრამ მაინც ვამბობ, თხოვთ რომ დამასაბსკრაიბოთ, დალაიკოთ ჩემი არხი. და როდესაც, ანუ ავალთ 1-2 subscriber-ზე გადავიღებ ვიდეოებს. და თქვენი თხოვნით, დამიწერეთ კომენტარები და თქვენი თხოვნით, ანუ გადავიღებ ვიდეოებს. რაღაც ხმები იქნება, მაგრამ მას ყურადღება არ მიაქციოთ. და ანუ შევხვდებით, ვინც კომენტარს დამიწერს, გადაიღეს თამაშიო, იმ თამაშს შევხვდებით. კარგად იყავით.